მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გამოშვებას ტოპნიოს დღევანდელ გამოშვებაში თქვენ ინახავთ ქართული ოცნება ეგრეთ წოდებული რუსული კანონის მიღებას კვლავ აპირებს. რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს ხელმძღვანელი მუსლიმ თემს შეხვდა. ქართული ოცნება ეგრეთ წოდებული რუსული კანონის მიღებას კვლავ აპირებს. ამის შესახებ დღეს ადმინისტრაციის სხდომაზე მამუკა მდინარაძემ განაცხადა. მდინარაძის თქმით, კანონის შინაარსი ანალოგიური იქნება, ხოლო სახელი უცხოური გავლენის აგენტი შეიცვლება უცხოური ძალის ინტერესების გამტარებელი ორგანიზაციით. როგორც მდინარაძემ განაცხადა, კანონის მიღებას ივნისის ბოლომდე გეგმავენ. რუსული კანონის მიღებას მართველი პარტია 2023 წლის მარტშიც გეგმავს. Თუმცა მოსახლეობის პროტესტის შედეგად კანონპროექტი უკან გაიწვია. დინარაძის განცხადებას გამოეხმაურა სამოქალაქო და მედია ორგანიზაციის წარმომადგენლები, მათ შორის ახალციხის ასოციაცია ტოლერანტის ხელმძღვანელი ცირამ ესხიშვილი. როდესაც ადამიანი ასეთ ნაბიჯს დგამს, ან ძალიან დიდი იმედი აქვს რაღაცის, ან ვერ შეუსწავლია საზოგადოების განწყობა და გონია, რომ ერთი წლის თავზე საზოგადოება სხვანაირად ფიქრობს. მე მაინც მგონია, რომ ეს არის ძალიან ცუდი რამ იმ მიმართულებით, რომ ვიღაცას არ აწყობს, რომ საქართველო შეუერთეს ევროპულ ოჯახს. ადიგენში წერეთლის 18-ში მერაბ მიქელაძეს, რომელსაც ადიგენში მუსლიმთა სამლოცველო ჰქონდა საკუთარ სახლში გახსნილი, სახელმწიფო სახლის დათმობას და ალტერნატიულად სოფელ იჯარეთში სამლოცველოს გახსნას თავაზობს. ამის შესახებ დღეს რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს თავმჯდომარემ ზაზა ვაშაკმაძემ სამცხე-ჯავახეთის სამხარეო ადმინისტრაციაში გამართულ შეხვედრაზე განაცხადა. სააგენტო და შეთავაზებული იყო ბატონ მიქელაძეზე ორი წინადადება. პირველი, ერთი ნაცვალგების პრინციპი, რასაც ქვია აღნიშნული შენობის სანაცვლოდ მოხდებოდა სოფელ იჯარეთში, იქვე ახლოს, დაახლოებით 800 მეტრში, დაახლოებით 1 კილომეტრში აღნიშნული ტერიტორიიდან, სადაც კომპაქტურად ცხოვრობენ, მათ შორის მუსლიმები და მართლმადიდებლები, იმ სოფელში სალოცავი სახლის შეძენა და შესაბამისად გახსნა და ლოცვის და რელიგიის თავისუფლების განხორციელება. ეს იყო ერთი შეთავაზება, რაც ფაქტობრივად გულისხმობდა ნაცვალგებას, რომ ამის სანაცვლოდ მოხდებოდა ახლის შეძენა. და მეორე იყო შეთავაზებული წინადადება იმასთან დაკავშირებით, რომ ფაქტობრივად ადგილობრივი ხელისუფლება მზად იყო პირდაპირი გამოსყიდვის გზით გამოიცხრიდა აღნიშნულ ფარც შენობას და შესაბამისად მერე უკვე ხელისუფლება გადაწყვეტდა თავის კომპეტენციის ფარგლებში სოციალურ დაუცველთა ოჯახების და ასე შემდგომ მისთვის ფუნქციის მინიჭებას. ამ ორივე წინადადებაზე, რაც სააგენტო და ფაქტობრივად ხელისუფლება შესთავაზა მიქელაძეს და მის ჯგუფს მუსლიმებისას, მათი მხრიდან ორივეზე იყო ჩემ და გასაგვირად მართალი გითხრათ კატეგორიული უარი. სამწუხაროდ შეთავაზება ვერ შედგა და მათი მხრიდან იყო უარი. რა თქმა უნდა, ამას არ ველოდებით ჩვენ პირადად მე და ამ შემთხვევაში ზოგადად სახელმწიფო. ყველა ის შესაძლო პასუხისმგებლობა, რაც შეიძლება აქედან გამომდინარე დადგეს თეორიულად მომავალში, დაეკისრება ამ შემთხვევაში მას და ყველა იმ პოლიტიკურ შესაძლო სუბიექტს, რომლებიც შეიძლება ამ სფეროში ჩართულები იყვნენ. და შესაბამისად, მათი მხრიდან გადადგმული ეს ნაბიჯი შეიძლება ჩაითვალოს დესტრუქცია და გამწოვების კუთხით პერსპექტივად. დღეს ვაშაკმაძემ რელიგიის კანონის მიღებაზეც ისაუბრა. საჭიროა თუ არა კანონის მიღება, რა პოზიცია აქვს მუსლიმ მხარეს შეთანხმებასთან დაკავშირებით, რამდენად იღვევა კონსტიტუციით გათვალისწინებული ადამიანის უფლებები გამოხატვისა და რელიგიის თავისუფლების მიმართულებით. თემაზე ვრცელ სიუჟეტს მოგვიანებით შემოგთავაზებთ. სახლის მეპატრონე მერაბ მიქელაძე, სამცხე-ჯავახეთის მუფთი მამუკა ვაშაკმაძე ჩვენს ზარებს არ პასუხობენ. მათ შეხვედრა ისე დატოვეს, რომ მედიასთან კომენტარი არ გაუკეთებიათ. პრობლემა არსებობს შემდგომ ფაქტორში, რომ სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში არ არსებობს რელიგიის კანონი. ამ კანონის ზოგადად არარსებობა ქმნის ასეთ ექსცესებს. რუსეთში დაკავებული ამერიკელი ჟურნალისტები ვრცლად გიტოვებთ სტუდია ვაშინგტონს მეტ და დეტალური ინფორმაციისთვის ეწვიეთ ჩვენს ვებგვერდს tok.tv/gr და Facebook გვერდს tok.tv. გმადლობთ, რომ გვიყურებთ. ხვალამდე. Thank you.
Moskovis sasamartlo darbashi amerikal jurnalist Evan Gershkovich utkhres, rom gisosaps migma is kidev sam tves gaatarebs, magram amerikis elchi rusetchi Lin Tracy ambobs, rom droa Moskovma Gershkovichi gaatavisuplos. The Russian government has yet to present. Რუსეთის მთავრობას ჯერ არ წარმოუდგენია რაიმე მტკიცებულება თავისი ბრალდებების გასამყარებლად. ევანის პატიმრობის გახანგრძლივება გამართლებული არ არის და არ არსებობს ახსნა იმისა, თუ რატომაა ევანის ჟურნალისტური საქმიანობა დანაშაული. გასული წლის 29 მარტს ეკატერინბურგში მისი დაკავების შემდეგ გერშკოვიჩის ოჯახი და კოლეგები Wall Street Journal-ის რეპორტიორის გათავისუფლებას ითხოვენ. მისი და დანიელ გერშკოვიჩი ოჯახის მდგომარეობაზე საუბრობს. ის ძმას წერილებს უგზავნის, რომ თავი მარტოდ არ იგრძნოს. Mainly trying to support one another and ჩვენ ერთმანეთის მხარდაჭერას და გაცინებას ვცდილობთ. მისი ბედი მაშინებს. I'm just in awe of him. რუსეთი გერშკოვიჩს ჩაშუშობაში ადანაშაულებს ბრალდებას, რომელიც ის და მისი გამოცემა უარყოფენ. მოსკოვის სასამართლომ მას არაერთხელ უთხრა უარი გირაოს შეფარდებაზე. ამერიკა აცხადებს, რომ გერშკოვიჩი უმიზეზოდაა დაკავებული. Wall Street Journal-ის წარმომადგენელი ამბობს, რომ სასამართლო პროცესი გაუმჭირვალია. ისინი ელიან, როდის გადაწყვეტს რუსეთი საქმეს მსვლელობა მისცეს. რაღაც მომენტში ისინი იტყვიან: კარგი, გამოძიება დასრულებულია და ჩვენ შეგვიძლია სასამართლო პროცესი ჩავატაროთ. ოჯახისთვის ლოდინი რთულია. რა თქმა უნდა, ჩვენ ყოველდღიურად ვადევნებთ თვალს ამბებს, ემოციურად რთულია. საბოლოო მიზანზე ფოკუსირებას და ნელ-ნელა მისკენ სვლას ვცდილობთ. რალის დამტკიცების შემთხვევაში გერშკოვიჩს 20 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. ის არ არის ერთადერთი ამერიკელი ჟურნალისტი, რომელიც რუსეთში დააკავეს. ახსუ კურმაშევა, რადიო თავისუფლების რედაქტორი, რუსეთში ციხეში 5 თვეზე მეტია იმყოფება. ამერიკელ რუს ჟურნალისტს მრავალი ბრალი აქვს წარდგენილი, მათ შორის უცხო ქვეყნის აგენტად არ დარეგისტრირება. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში მას 15 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. გერშკოვიჩის საქმეზე მისი მედია კომპანია ამბობს, რომ რუსეთში იურისტები ცდილობენ მათ ამბები მიაწოდონ. ისინი შესანიშნავი მამაცი ადვოკატები არიან. არსებობს შეზღუდვა, რისი თქმაც მათ შეუძლიათ ბრალდების ბუნების გამო, რადგან საქმე სადაზვერო საქმიანობას ეხება. ამას ჩვენ სიყალბედ მივიჩნევთ, მაგრამ ეს არის ბრალდების ბუნება. ამერიკელ ტელეჟურნალისტთან ტაკერ კალსონთან ინტერვიუში პრეზიდენტმა ვლადიმირ პუტინმა მიანიშნა, რომ მოსკოვი მზად იქნება გაათავისუფლოს გერშკოვიჩი. გერმანიაში ეთნიკური ჩეჩენი საქართველოს მოქალაქის ზემილხან ხანგოშვილის მკვლელობაში მსჯავრდებული სანაცვლოდ. ამის შემდეგ დიპლომატიური მოლაპარაკებების თაობაზე საჯარო ცნობები არ გავრცელებულა. გერშკოვიჩის ოჯახი, მეგობრები და კოლეგები იმედოვნებენ, რომ მას სწრაფად გაათავისუფლებენ და ცდილობენ მის საქმეს სოფლიოს ყურადღება მიაპყრონ.